მადლობა მოწვევისთვის. თავისუფლება ყველა სინდისის პატიმარს ამ ქვეყანაში, ყველა პოლიტიკურ პატიმარს, პოლიტიკურ ლიდერებს. თავისუფლება ელენე ხოშტარიას, რომელსაც სჭირდება გადაუდებელი სასწრაფო ზომების მიღება, სამედიცინო ზომების მიღება, რომელიც გამომდინარეობს მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესებიდან. ეტაპობრივად ამდენი თვის განმავლობაში, რამდენადაც მივიღეთ ჩვენ ინფორმაცია მისი ჯანმრთელობა უარესდებოდა. ამის შესახებ, რა თქმა უნდა, ქართულ ოცნებაში კარგად უწყიან, იმიტომ რომ ელენე ხოშტარია არის პოლიტიკური ლიდერი და პირადად არსებობს ინტერესი. ალბათ კახა კალაძისაც, რომლის ბანერიც უბრალოდ ფლომასტრით მოხატა და ამის გამო 4 შვილის დედა ციხეში ჩასვეს პატიმრობაში და ახლა მას ემუქრება კიდევ მრავალწლიანი პატიმრობა იმ სრულიად აბსურდულ შეკერილ საქმეზე, რომელიც ახლა მიმდინარეობს თბილისის საქალაქო სასამართლოში, სადაც გადაწყვიტა ივანიშვილმა, რომ ყველა პოლიტიკური ლიდერი, ოპოზიციონერი ლიდერი რაღაცა ერთ სივრცეში წარმოედგინა ისევ იმ თავისი ძველი პროპაგანდის გაგრძელებად, რომ ყველა არის თურმე ერთ ქვაბში მოსახარში, ყველა ერთი ხელით იმართება, უცხოური ძალებით იმართება და ვიცით ჩვენ რამდენი სიბინძურეც იკადრეს იმისთვის, რომ ოპოზიცია გააშავონ ამ ქვეყანაში. მაგრამ ცხადია საქართველოს საპატიმრო დაწესებულებებში ისედაც არ არის სახარბიელო სიტუაცია, ერთი მხრივ სასჯელების თვალსაზრისით, მეორე მხრივ აგრეთვე პირობების მე მიწევს ხოლმე ხშირად სხვადასხვა პატიმართან შესვლა საპატიმრო დაწესებულებებში და ვიცი რა მდგომარეობაც არის იქ. ქართული ოცნება ერთ-ერთი მთავარი მოტივით, რითიც მოვიდა ამ ხელისუფლებაში, იყო ციხეებში არსებული მდგომარეობა. ამასთან ხედავთ, როგორი არის შერჩევითი სამართლით სასჯელების ჩამორიგება, გაავს ეს პრაქტიკულად საპატიმრო დაწესებულებებში ადგილები აღარ არის. და ხედავთ ხო, ქართული ოცნების მფარველობის ქვეშ მყოფი პირებისთვის არის ძალიან მძიმე დანაშაულებისთვის გაცილებით უფრო მცირე სასჯელები, ხოლო ფლომასტრით ბანერის დახატვისთვის აგერ 1 წლით გაუშვეს 4 შვილის დედა პოლიტიკოსი ქალი ციხეში, ხო? აი ესეთი მდგომარეობა არის. ეს რა თქმა უნდა ეხება პოლიტიკურ პატიმრებს და პოლიტიკოსებს, მაგრამ ზოგადად პატიმრებს, რომელთაც რა ვიცი, ზოგს რამდენიმე თვე აქვს დარჩენილი, არახებენ უვადო პირობით გათავისუფლების სხვადასხვა პროცედურას, ხო? ზოგიერთის შემთხვევაში რა მართლა ფსიქოლოგიურად ძალადობენ, ხო? რა ვიცი, რუსთავის მე-6 საპყრობილეში მაგალითად, ხო? რა ვიცი, საბას ხვიტარიძეს ალეკო ელისაშვილს როგორ პირობებში უწევთ ცხოვრება. ეს საზოგადოება შეიძლება ესე კარგად არ იცის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ უნდა იცოდეს რა ვითარებაში ამყოფებენ პატიმრებს. ეხება ყველას, ოღონდ არ ეხებათ მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკური ნიშნით რეპრესირებულებს. რაც შეეხება დღევანდელ საქმეს, ეს არის სამართლებრივად სრული აბსურდი. პოლიტიკოსებს პოლიტიკური საქმიანობის გულისთვის ასამართლებენ, პოლიტიკური საქმიანობის გულისთვის სჯიან ის, რაც არის ფუნდამენტური უფლება, კონსტიტუციური უფლება, როგორც პოლიტიკური პარტიების, ასევე ცალკეული პოლიტიკოსების და არათუ უფლება, არამედ შინაარსს წარმოადგენს პოლიტიკური საქმიანობის. აი ამის გულისთვის ასამართლებენ ყველას ერთად და იმიტომ რომ ეს აბსურდულობა დეტალებში არ იქნას წარმოჩენილი, დახურეს ხდომა, აღარ უშვებენ დამსწრებს, მანამდე კანონმდებლობა შეცვალეს ისე და ისეთი ანტიდემოკრატიული და ანტიკონსტიტუციური კანონმდებლობა მიიღეს, რომ სასამართლოს ხდომები, რომელიც ფუნდამენტურ პრინციპზე უნდა იდგეს საჯაროობის, პრაქტიკულად გაუქმებულია, ხო? აღარ უშვებენ იქ ფოტო-ვიდეო გადაღებას. ახლა საერთოდ ასეთი რეზონანსის და ასეთი საზოგადოებრივი ინტერესის საქმე რომელია როგორც პოლიტიკური ლიდერების საქმე, ხო? ბევრი არ არის, მე მგონი და ის არის დახურული იმისთვის, რათა საზოგადოებამ არ გაიგოს თუ რამდენად დიდ აბსურდის თეატრს ათამაშებს ივანიშვილი, მურუსიძე, ჩინჩალაძის სასამართლოსა და პროკურატურის ხელით.
კი ბატონო და გიორგი სწორედ ამ კონტექსტში მინდა კითხოთ აი თქვენ თქვით რომ შერჩევითი მიდგომა აქვთ მათ შორის სასჯელების კუთხით და ჩვენ ვხედავთ რაც ხდება ბოლო პერიოდში ქართული ოცნების ხელისუფლების თავს კორუფციის თვალსაზრისით და აი გუშინაც თურმე აღმოუჩენიათ რომ საქართველოს რკინიგზაშიც ყოფილა მოკლედ პრობლემები ჯამში 6 პირს შეუფარდეს პატიმრობა 2-ზე ძებნა არის გამოცხადებული კორუფციის საქმეზე რა სიტყვით ზოგადად ამ ტენდენციაზე და სხვათა შორის მათ შორის ამ რკინიგზაში არსებულ კორუფციულ სქემებზეც არაერთი რეპორტაჟი გასულა ტელეპირველის ეთერში ეს იქნებოდა საგამოძიებო ნოდარ მელაძის შაბათში თუ ისე საინფორმაციო სამსახურში მაგრამ ეს როგორც სიტყვა რაღაცნაირად გვიან დაეწია ხელისუფლება მოკლედ ამ ამბებს. ხელისუფლება გვიან არაფერს ეწევა, ხელისუფლება ამ შემთხვევაში ქართული ოცნების რეჟიმი სწორედ მაშინ მოქმედებს, როცა გადაწყვეტს ახლა. ჩვენ თუ ვიცოდით იმის შესახებ, რომ რკინიგზაში კორუფცია იყო, ვიცოდით იმის შესახებ, რომ სახელმწიფო აპარატის არ გულისხმობ მხოლოდ საჯარო დაწესებულებებს. აი ყველაფერი რაც სახელმწიფოს გარშემო არის, ხო? იქნება ეს სახელმწიფო კომერციული ორგანიზაციები მათ შორის, ხო? ყველაფერი არის ჩაბმული აი ერთ ძალიან დიდ კორუფციულ სისტემაში. წლების წინ ვაყენებდით ჩვენ ამ საკითხს, ჩვენი პარტია, მათ შორის ჩვენი კოალიცია, ძლიერი საქართველო, ლელო კონკრეტული პირების პასუხისმგებლობის საკითხს ვაყენებდით და რა ვიცი, ახლა გადაწყვიტეს რომ რაღაც რკინიგზის მაღალჩინოსნების ჯერი მოვიდა ისევე როგორც ცოტა ხნის წინ მოვიდა ღარიბაშვილის ჯერი, ლილუაშვილის ჯერი, ხო, ივანიშვილის სიკვდილის ცელცელით შეიარაღებული სიკვდილი დადის ყველას კარზე სხვადასხვა დროს. სანამ ივანიშვილის პერიოდია ამ ქვეყანაში და მე იმედი მაქვს რომ ეს დიდხანს აღარ გაგრძელდება. ამას რა თქმა უნდა არანაირი შეხება არ აქვს სამართლიან სასამართლოსთან, არც მართლმსაჯულებასთან, არც სამართლიანობის აღდგენასთან და არც სამართლის აღსრულებასთან. ცხადია, ეს ადამიანები მართლაც იყვნენ კორუფციაში გარეულები, მაგრამ ამ სასამართლოს პირობებში, იმიტომ რომ ახლა ვიღაცაზე უნდა შური იძიოს ან დასაჯოს, აქ ცხადია სამართლიანობის აღსრულებაზე საუბარი ზედმეტია, მით უმეტეს კორუფციასთან ბრძოლაზე ქართულმა ოცნებამ კორუფციის მანამდე გაუგონარი სტანდარტი დაამკვიდრა ამ ქვეყანაში და მანამდე გაუგონარი მასშტაბი თევზი თავიდან ყარსო ივანიშვილი არის ის პირი და ის დგას იმ თევზის ის არის ის თევზის თავი საიდანაც იწყება კორუფცია პოლიტიკური კორუფცია მათ შორის და ყველა სხვა დანარჩენი არის ზოგი უბრალოდ ჯაჭვის რგოლი ზოგი მცირე ჭანჭიკი ქართული ოცნება თვითონ არის ყველაზე მეტად კორუმპირებული ძალა, როგორც ასეთი. შესაბამისად, აქ არავის ჯერა რომ ვიღაცის მიმართ მართლა იმ სამართლიანობის აღდგენაზე არის საუბარი და კორუფციასთან ბრძოლაზე არის საუბარი, როგორც ეს უნდა იყოს ნორმალურ ქვეყნებში. საქართველო არ არის სამწუხაროდ ნორმალური ქვეყანა, ეს არის ავტოკრატიული სახელმწიფო, ეს არის დიქტატურა, სადაც ადამიანის უფლებები არის ფეხქვეშ გათელილი, სადაც დემოკრატიული სივრცე არ არსებობს, სადაც ქართული ოცნება ებღაუჭება ძალაუფლებას, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც უკრაინაში ომი დაიწყო და დღეს ვხედავთ, არ შემიძლია არ აღვნიშნო, ხო, უპრეცედენტო შემთხვევა მოხდა, მანამდე არ ნახული საჰაერო შეტევა მოსკოვზე, ჩვენი უკრაინელი ძმები წინ მიიწევენ და ეს რაც მე ვისაუბრე არ არის მხოლოდ ჩემი სიტყვები ეს არის ის რაც წერია მაგალითად Amnesty International-ის რამდენიმე დღის წინ გამოქვეყნებულ ანგარიშში ხო ამასაც Deep State დაარქმევს ალბათ ქართული ოცნება მაგრამ Amnesty International არის ყველაზე ავტორიტეტული საერთაშორისო უფლებადამცველი ორგანიზაცია ამაზე არის საუბარი ევროპარლამენტის რეზოლუციებში ბოლო რეზოლუციაში მათ შორის ამაზე არის საუბარი ევროკომისიის და მინისტერიალის განცხადებებში ამერიკის შეერთებული შტატების განცხადებაც ვნახეთ ის კანონი რომელიც ორპარტიულად მიიღო ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის წარმომადგენელთა პალატამ სადაც პირდაპირ არის მხილებული ქართული ოცნება ჩინეთთან და ირანთან კოლაბორაციაში მათ სპეცსამსახურებთან თანამშრომლ სავარაუდო თანამშრომლობაში და მათი სპეცსამსახურების ამერიკის ყველაზე მთავარი მეტოქეების
სპეცსამსახურების პლაცდარმად გადაქცევაში ჩვენი ქვეყნის, აი ეს არის ქართული ოცნების დღევანდელი სახე, ეს არის ქართული ოცნების რეალობა. ჩვენ ცხოვრობთ ქვეყანაში, სადაც კანონი არ კანონობს, კანონისნებს იყენებენ და კანონმდებლობას, საკანონმდებლო საქმიანობას იყენებენ ინსტრუმენტად თავიანთი დიქტატურის გასამყარებლად, როგორიც არის ტროტუარზე დგომის გამო ადამიანების პატიმრობაში გაშვება, ეს ქროლვას ქრინვის ეგრეთ წოდებული სამმართველო რო შექმნეს, სრული აბსურდი, ანუ ასეთი პარადოქსები გგონია რომ აღარ გაგვაკვირვებს ხოლმე, მაგრამ ახალ-ახალი პარადოქსებით გვაკვირვებენ ადამიანების, მათ შორის ჩემი თანამებრძოლის გრიგოლ გეგელიას, ასე დაუკავშირდნენ და თურმე ვიღაცას რაღაც დაუწერია და ისე რომ ამ ადამიანის შესახებ არც კი იცის ამ პოლიტიკოსმა აუძრავთ საქმე, იმას კიდე 2000 ლარი დააჯარიმებენ იმისთვის რომ ხაზინა ისევ შეავსონ. აი ესეთ სასამართლოს პირობებში და ესეთ ქვეყანაში ვცხოვრობთ ჩვენ, მაგრამ ამას აუცილებლად დავასრულებთ პირველ რიგში ქართული საზოგადოება და ჩვენ ყველანი ვინც ვდგავართ ისტორიის სწორ და ნათელ მხარეს.